მეორე ნაწილი რაც შეეხება ეკონომიკას, კრიზისი უკვე დაწყებულია და კიდევ უფრო მძიმე კრიზისი გველის წინ ამ თვალსაზრისით. შესაბამისად, კრიზისის ნაწილში ჩვენ გვჭირდება გარკვეული გეგმის დანახვება და კომუნიკაცია მოსახლეობასთან, თუ როგორ ვაპირებთ ეკონომიკა გადავარჩინოთ ამ მოსალოდნე უმძიმე შედეგებს და ამავდროულად გვჭირდება ინვესტიციების მოზიდვა. ინვესტიციების ნაწილში ყველამ ვიცით, რომ ენერგეტიკა არის უმსხვილესი სექტორი, რომელიც პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებს იზიდავს საქართველოში და ნამახვანჰესი ამ თვალსაზრისითაც უმნიშვნელოვანესი პროექტია 800 მილიონი დოლარის ღირებულების, ხო? გარდა ამისა, ნამახვანჰესის უკან დგას დაახლოებით 80 ჰესის პროექტი. ანუ ნამახვანჰესზე სწორი კომუნიკაცია თუ არ მოვახდინეთ და თუ სწორად არ მევიტანეთ მოსახლეობამდე, 80 სხვა პროექტი დადგება კითხვის ნიშნის ქვეშ, რომელიც 3 მილიარდ ნახევარი დოლარის ღირებულების არის. და ამ ეკონომიკურ კრიზისში ეს იქნება არსებითი პრობლემა. შესაბამისად, უნდა აუხსნათ ჩემი აზრით მოსახლეობას, რომ ნამახვანჰესის ტიპის ეს თანამედროვე ტექნოლოგიებით აშენებული კაშხლები მსოფლიოში არ არსებობს პრეცედენტი, რომ უსაფრთხოების თვალსაზრისით ქმნიდნენ პრობლემას. ანუ პრობლემა რეალურად რაში გვაქვს, ხო? თუ უსაფრთხოების პრობლემას აღქმნით, თუ მოსახლეობას გარკვეული ბენეფიტები აქვს ფინანსური, ანუ პრობლემა გვაქვს სულ რამდენიმე რამეში, კომუნიკაციაში და მეორე ალბათ იმაში, რომ მოსახლეობას ადგილობრივ შეიძლება ვერ ვთავაზობთ იმგვარ პლიუსებს, ვერ ვანახებთ, რომელიც უშუალოდ მათ მიწაზე, ხო, ის რეგიონი, ხო, იმ მოსახლეობის არის პირველ რიგში, ხო, მათი სისხლი და ოფლია ჩაღრული და მათი წინაპრების იმ რეგიონში, და უნდა ვაჩვენოთ ალბათ ყველგან, სადაც ეს შენდება ამ ადამიანებს, რას მიიღებენ ამიდან, გარდა იმისა, რომ მიწას უთმობენ. არ ვიცი, შეიძლება კონტრაქტორებთან ლაპარაკი, რომ პირობაში ჩაუდოთ, რომ რაღაც შეღავათები ქონდეთ, ხო, გარკვეულწილად. და ამავდროულად სახელმწიფომ უნდა აიღოს აბსოლუტური გარანტია მშენებლობის ხარისხზე, რომ ამ თვალსაზრისითაც არავის ეჭვი არ ეპარებოდეს და ყველა რეკომენდაცია, რომელიც გარემოზე ზემოქმედების შეფასებაშია მოყვანილი, უნდა იყოს აბსოლუტურად სწორად გათვალისწინებული, იმიტომ რომ ჩვენ წყუმტრები არ ვართ და რა ამ ქვეყნის პირიქით გვინდა, რომ რაღაც სიკათე გაუკეთოთ ქვეყანას და ენერგო დამოუკიდებლობა შევძინოთ და ინვესტიცია მოვიზიდოთ, ხო? ყველა, ვინც ამ მიმართულებას სწორად განახორციელებს, გააკეთებს ძალიან დიდ საქმეს ამ ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ენერგო დამოუკიდებლობა და ენერგო უსაფრთხოება არ შეიძლება, რომ არ უნდოდეს რომელიმე პოლიტიკოსს ამ ქვეყანაში, ხო? ერთადერთი ვის ხო, ერთადერთი ვისაც ეს შეიძლება აწყობდეს, რომ ჩვენ ენერგო დამოუკიდებლები არ ვიყოთ, ეს არის ჩვენი არაკეთილის მსურველი ქვეყანა, რომელიც ალბათ ეცდება, რომ მის იმპორტზე დამოკიდებულები ვიყოთ. და ამიტომ მთავარია კარგად ავუხსნათ მოსახლეობას, რა ხდება, ქონდეს სრული ზედამხედველობა მშენებლობის ხარისხზე ყველა რისკისგან დავაზღვიოთ და ადამიანებისთვის ჰესის მშენებლობა არა პრობლემა და არა პროტესტის მიზეზი, არამედ დავუმატეთ. არამედ უნდა იქცეს განვითარების და უკეთესი მომავლის შანსად. დიდი მადლობა.